ქალაქის აღდგენა ასე თავისთავად არ ხდება. მანამდე როგორც მინიმუმ კონსტიტუცია უნდა შეიცვალოს. უცოდინარი ადამიანი იტყვის, შეიცვალოს მერე რა პრობლემაა? შეიცვალოს მერე. აუ, გიждები სამეფო რაღაცაზე, აი ძალიან საყვარლები არიან, აი თავის რაღაცეები რო აციათ ხოლმე. ჩვენ მგონი არ გასვენებთ გამჩენი, ხო? ანაბრები ხომ წაიღე და ახლა ხარ კი გინდა გადაგახვდევინოთ კიდე. აუ, ეს ხო იცით ბარათაშვილი. ხაზე ხარ თავადი გაიჩითები შეჩი. კი, მე მომხრე ვარ და საერთოდ მეფეები ყოველთვის აძლიერებდნენ საქართველოს, ამიტომ უნდა აღდგეს. მაგრამ ნუგზარი წინააღმდეგია და ხმას ვერ ვიღებ. ჩემი აზრით არ უნდა აღდგეს. აი ხალხი რო იძახის, რომ მონარქიის დროსო კაი ცხოვრება იყო. თუ კაი ცხოვრება იყო, რატო დაიშალა ის საბჭოთა კავშირი? აუ კი, მერე ხო პრინციც გვეყოლება და ცოლის მოყვანა რომ მოუნდება კასტინგს გამოაცხადებს და მე წავალ. მე ვამბობ, რომ არ უნდა აღდგეს არავითარ შემთხვევაში. მაგრამ ვინიცობა თუ აღდგა, ძალიან გთხოვთ ეს ეთერში არ გავუშვათ რა.